ერევანის მუნიციპალური პარკის გერმანული ბრენდის მანის უახლესი ავტობუსებით განახლება მოხდება და ამბავი ჩვენ სამშობლოში იმიტომ არის საინტერესო და ჩვენთვის შესაძლოა ამ სიახლეს არც არანაირი დრო და ყურადღება მიეპყრო, მაგრამ ქართული კომპანიის ამ პროცესში ჩართულობა და თეგეტა მოტორსის რეგიონის მასშტაბით კიდევ უფრო გაფართოება. ერევანის მთავრობის მიერ გამოცხადებულ საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებული ამიერკავკასიის მასშტაბით ავტოინდუსტრიის ლიდერი ქართული კომპანია თეგეტა მოტორსი გახდა და ხელშეკრულებას ხელი სწორედ 6 მაისს მოეწერა. რომლის მიხედვითაც სომხეთის დედაქალაქს პირველ ეტაპზე მანის ბრენდის 100-მდე ავტობუსი შეემატება და ამას თეგეტა უზრუნველყოფს. სატრანსპორტო რეფორმა სომხეთის დედაქალაქში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ხელშეწყობით ხორციელდება. თბილისიდან ერევანში ჩასულებს სულ რამდენიმე წუთი დაგჭირდა იმის შესამჩნევად, რომ სომხეთის დედაქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტის დიდი ნაწილი მოძველებულია და ავტობუსების პარკი განახლებას საჭიროებს. ამიტომ გასაკვირი არაა, რატო მოხდა სომხეთის დედაქალაქის მთავრობის პრიორიტეტებში საზოგადოებრივი ტრანსპორტის რეფორმა. გამოაცხადეს 25 მილიონი ევროს ღირებულების საერთაშორისო ტენდერი, რომელშიც გამოცდილმა ქართულმა კომპანია თეგეტა მოტორსმა გაიმარჯვა. მათ თბილისის საზოგადოებრივი ტრანსპორტის რეფორმაში თავისი წვლილი უკვე შეიტანეს და ამ მხრივ დიდი გამოცდილება აქვთ, მაგრამ როგორც კომპანიის მენეჯმენტი გვიყვება, ეს ქვეყნის საზღვრებს გარეთ საერთაშორისო ტენდერში გამარჯვების მხოლოდ პირველი ეტაპია, რომელიც ამ პროექტით არ სრულდება და ერევნის სატრანსპორტო რეფორმის ფარგლებში შემდგომშიც გაგრძელდება. მოხარული ვარ, რომ თეგეტა მოტორსმა შეძლო და საქართველოს შემდეგ გამოიმარჯვა კიდევ ერთ საერთაშორისო ტენდერში უკვე ერევანში, სადაც მონაწილეობას იღებდნენ ბევრი საერთაშორისო ავტომწარმოებელი. თეგეტა მონაწილეობდა ემაენის მარკის გერმანული ავტობუსებით და გამოვლინდა გამარჯვებულად. BMG-ს გადამღები ჯგუფის ობიექტივში მოხდა 6 მაისს ერევნის მერიასა და თეგეტა მოტორს შორის შეთანხმების გაფორმების ცერემონიალი, რომელთაც კომპანიამ პირველ ეტაპზე ერევნის ავტოპარკის 100-მდე ახალი ევროსტანდარტების შესაბამისი ეკოლოგიურად სუფთა კომპრესირებული ბუნებრივი აირის ძრავზე მომუშავე ავტობუსის განახლების ვალდებულება აიღო. ხელშეკრულებას ხელი ერევნის მერმა და თეგეტა ჰოლდინგის სტრატეგიული ბიზნეს მიმართულების დირექტორმა ირაკლი პაპიაშვილმა მოაწერეს. ეს გახლავთ ტენდერის პირველი ეტაპი, სადაც გამარჯვებული მხარე ვალდებულებას იღებს, რომ წლის ბოლომდე მიაწოდეს 100-მდე ერთეული ავტობუსი. ვიმედოვნებთ, რომ აღნიშნული პროექტი გაგრძელდება და თეგეტა კვლავ იქნება გამოვლინდება გამარჯვებულად და შევძლებთ, რომ მერიას მივაწოდოთ არა მხოლოდ ავტობუსები, არამედ მუნიციპალური სხვა ავტოსატრანსპორტო საშუალებებიც. ჩვენ 12 მეტრიანი ავტობუსების შეძენის ტენდერი გამოაცხადეთ, რომელშიც უცხოური კომპანიები მონაწილეობდნენ და ამ ტენდერის გამარჯვებული თეგეტა მოტორსი გახდა, რომელიც მანის ოფიციალური წარმომადგენელია. ავტობუსების შემოყვანა 2022 წლის ბოლოდან დაიწყება და 2023 წლის დასაწყისში დასრულდება. ამასთან არა მხოლოდ ავტობუსების შეძენა, არამედ მათი მომსახურებაც მნიშვნელოვანია, რადგან გამართული სერვისის მიწოდების შემთხვევაში ამ ავტობუსების ექსპლუატაციის ხანგრძლივობა უფრო ხანგრძლივი იქნება. თეგეტა მოტორს კი ამის გამოცდილება აქვს და ჯერა ახალი 12 მეტრიანი ავტობუსების მომსახურება უმაღლეს დონეზე მოხდება. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ ავტობუსებისთვის საჭირო ნაწილების მიწოდება გერმანიიდან იქნება. ეს თუ თბილისიდან თეგეტა მოტორსის ხელშეწყობით უმოკლეს ვადებში მოხდება ხოლმე. 25 მილიონი ევროს ღირებულების პროექტის შესრულებას თეგეტა მოტორსი მიმდინარე წლის ბოლოსთვის დაიწყებს და 2023 წლის დასაწყისისთვის ერევანის ავტოპარკს პირველ ეტაპზე 100-მდე ავტობუსი შეემატება. ერევნის მერიაში აღნიშნავენ, რომ პროექტს გარემოს დაცვით და სოციალური ეფექტი ექნება და ის დედაქალაქში ურბანული ტრანსპორტის მობილობას, უსაფრთხოებას, კომფორტსა და ეფექტიანობას გაზრდის. ამ ყველაფრისთვის კი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მადლიერები არიან, რადგან სატრანსპორტო რეფორმა სომხეთის დედაქალაქში იბიადის ფინანსური ხელშეწყობით ხორციელდება. სომხეთში ევროკავშირის ელჩი ამბობს, რომ დედაქალაქში პროექტის განხორციელების შემდეგ ის მთელი ქვეყნის მასშტაბით შესრულდება. წონე გამოწვევა მსოფლიოსთვის და ზოგადად ევროკავშირისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოში ამ მიმართულებით პროექტები უკვე ხორციელდება და მომწონს თქვენი ავტობუსები. მინდა სომხეთში ჩვენი ლურჯი ავტობუსები უკვე ყვავდეს. კლიმატის ცვლილების მიზნების მისაღწევად ჩვენი მიზანი მთელი სისტემის შეცვლა. ერევანის საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაუმჯობესების შემდეგ შეგვიძლია ამ ცვლილების განხორციელებაზე მთელი ქვეყნის მასშტაბით ვიფიქროთ. რეალურად ეს არის კარგი კოოპერაცია, რომლის მიზანიც გარემოს დაცვა და სომხეთის მოქალაქეების ცხოვრების გაუმჯობესება.
სომხურ ქართული თანამშრომლობის შედეგებს ერევანის მაცხოვრებლები 2023 წლის დასაწყისიდან იგრძნობენ. საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებული ქართული კომპანიის მენეჯმენტი კი ამაზე გაჩერებას არაპირებს და რეგიონის მასშტაბით განვითარებას განაგრძობს. რომელი ქვეყანა იქნება თეგეტა ჰოლდინგის შემდეგი ლოკაცია, ამას დრო გვიჩვენებს.